ჯონ მაკარტური, პატიების მიზეზები, ნაწილი პირველი, ბიბლიის შერჩეული ადგილები. დღეს და მომავალ კვირას ვისაუბრებთ მიტევების თემაზე. ამ თემაზე საუბარი არც ისე ხშირია ამ კათედრიდან, როგორც უნდა იყოს, რამე თუ ეს გახლავთ მეტად და მეტად მნიშვნელოვანი თემა. რატომ არის ეს საკითხი ამდენად მნიშვნელოვანი ეკლესიაში? საქმე ეხება არა ღმერთის პატიებაზე ჩვენთან მიმართებაში, არამედ ჩვენზე ერთმანეთის მიმართ მიტევებაზე. თუმცა ეს გახლავთ მეტად სასიცოცხლო, მნიშვნელოვანი და მეტად აუცილებელი ელემენტი ეკლესიის ცხოვრებაში, რამე თუ ეკლესია, თუნდაც ყველაზე საუკეთესო, სხვა არაფერია თუ არა ცოდვილ ადამიანთა ურთიერთობა. ჩვენ ყველას ეს კარგად გვესმის. ჩვენ ყველანი დამნაშავენი ვართ იმაში, რომ ვიღაცამ რაღაცა არასწორედ თქვა, ვიღაცამ რაღაცა არასწორედ გააკეთა. ნებისმიერ ჩვენთაგანს ვიღაცისთვის წყენა აქვს მიყენებული, ვინმესთვის შეურაცხყოფა აქვს მიყენებული. ყველას გვაქვს გადაბიჯებული კეთილგონიერების ზღვარი, გვიმოქმედია არაგონევრულად ადამიანებთან ურთიერთობაში. ხანდახან გვიმოქმედია მიკერძოებულადაც. ყოფილა, რომ წაგვიყურებია იმათ მიმართ, ვისაც ჩვენი დახმარება სჭირდებოდა. ყველას გვითქვია უარი იმ აუცილებელ დახმარებაზე ზუსტად იმ მომენტში, როცა ისინი ამას საჭიროებდნენ. რაოდენ უამრავზე უამრავი კითხვაა, რომლებზეც ადამიანები ეკლესიაში ვერ პოულობენ გაგებას. და რამდენადაც ეკლესია მეტად მჭიდრო ურთიერთობაა, კიდევ უფრო მჭიდრო ურთიერთობა ოჯახებშია და ჩვენც უფრო ხშირად ამ სახეზე ვმოწმობთ. ოჯახის სახე. მაშასადამე ჩვენ ვართ ღმერთის ოჯახი და ამ მჭიდრო ურთიერთობის ნიადაგზე ჩვენ გვიხდება ურთიერთობა ერთმანეთთან. ყველა ჩვენი სისუსტეები გარეთ გამოდის და დრო და დრო ჩვენ გვიწევს ერთმანეთისთვის წყენისა და შეურაცხყოფის მიყენება. და მაშინ ეკლესიაში არსებული ნამდვილი ცხოვრებისთვის, მორწმუნეთა უსაზღრო სიხარულისთვის მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ თავად შევძლოთ, თავი გავართვათ ერთმანეთისთვის მიყენებულ წყენებს პატიებით. არც წყენა და არც დუნება არ ამსხვრევენ ურთიერთობებს. ურთიერთობებს კლავს პატიების უნარობა. ცდუნებები იქნება. ჩვენი უფალი თავად გვეუბნება ამას. მათეს 18 თავის 7 მუხლი, ცდუნებები უნდა მოვიდეს. ამის გარეშე ამ დაცემულ სამყაროში ცხოვრება შეუძლებელია. არსებობა იმ ადამიანების გვერდზე, რომლებმაც ვერ მიაღწიეს სრულყოფილებას. მაგრამ ის, თუ როგორ ვართმევთ თავს ცდუნებებს, განსაზღვრავს ჩვენი ურთიერთობების ბუნებას. მსგავსი რამ არის ქორწინებაშიც, იგივე ხდება ოჯახშიც, იგივეა მეგობრებს შორისაც და რასაკვირველია ეკლესიაში. პატიების თემა მნიშვნელოვანი არა მარტო ურთიერთ დამამტკიცებელ კავშირებს შორის ეკლესიაში, არამედ ოჯახში და ქორწინებაში. ეს არა მარტო ბედნიერებისაკენ, კმაყოფილებისაკენ და ლოცვა-კურთხევისაკენ არსებული გზაა, როგორც ოჯახში, ასევე ეკლესიაში, ასევე მთლიანობაში, არამედ პატიების უნარობა არა მარტო ანადგურებს ურთიერთობებს, არამედ ანადგურებს ადამიანებს, ვისაც არ შეუძლია პატიება. მიუტევლობა არა მარტო დამანგრეველია ურთიერთობებისათვის, არამედ თვით გამანადგურებელია. წმინდა წერილში მკვეთრად და ნათლადაა თქმული: სადაც მიუტევლობაა, იქ სიმწარეა. სიმწარე თავის მხრივ წარმოქმნის ზისხს. ზისხთან ერთად იბადება მრისხანება, ხოლო რისხვის, ზიზღის და სიმწარის შედეგად შურისძიების წყურვილი. ადამიანი ესწრაფვის სამაგიეროს გადახდას, მაგრამ საბოლოო ჯამში არასოდეს არ კმაყოფილდება სამაგიეროს მიგებით. შურისძიების წყურვილი არ ცხრება და საბოლოო ჯამში იგი ცხოვრობს შინაგანი სიმწარით და ეს სიმწარე უფრო და უფრო ძლიერდება, რაც უფრო დიდხანს იგი ცხოვრობს. ჩვენ ვცხოვრობთ საზოგადოებაში, რომელშიც ძალიან შეეცადნენ, რომ ზნეობად გაეხადათ შურისძიება. თავის მსოფლიოში 4-დან 3 ადვოკატი ამერიკაში ცხოვრობს. ისინი აქ უბრალოდ აუცილებლობას წარმოადგენენ, რათა გარკვეულობა შეიტანონ ყველა იმ განრისხებული, გაბოროტებული ადამიანების დავებში, რომლებიც მზად არიან ცხრა პირი ტყავი გააძრონ ნებისმიერს, ვინც გაბედავს, გადააბიჯოს ზღვარს და დადგეს იმათ ტერიტორიაზე. ფსიქოლოგებიც კი ამბობენ, რომ პატიება თავისთავად არაჯანსაღია. უსათუოდ, პატიება არაჯანსაღობაა, რატომ უნდა ატარო პრობლემა შენში? პრობლემას გადაწყვეტა საჭიროა და საუკეთესო გადაჭრა ამ საკითხისა შურისძიებაა. რამოდენიმე წლის წინ მეტად პოპულარული წიგნი წავიკითხე სათაურით „ტოქსიკური მშობლები“.
ამ წიგნში ავტორმა მოათავსა ერთი თავი სათაურად პატიება არ არის აუცილებელი. იგი ამბობს, რომ ბავშვებისთვის განაწყენებულებს ურთიერთობებით და მშობელთა მოქმედებებით არ არის აუცილებელი მათი პატიება. მათ უნდა გადააბრალონ მშობლებს თავიანთი მიმდინარე პრობლემების მთელი ბრალი, რადგან იმათმა მოწამლეს ისინი თავიანთი ტოქსიკურობით. ავტორი ამბობს, რომ ბავშვებმა უნდა განაცხადონ ხმამაღლა: მე ვარ მსხვერპლი, ეს არაა ჩემი ბრალი, მე არ ვიღებ პასუხისმგებლობას, ყველაფერში მშობლებია დამნაშავე. ბრალს ყველაფრისათვის გადაიტანენ, ვისაც გინდა საკუთარი თავის გარდა. ხოლო შურისძიება უნდა იყოს არა მხოლოდ დიდებული, არამედ საბოლოო. შურისძიების ფასი კი მეტად მაღალია, არა ამ ქვეყნიურად მაღალი. უპატიებლობა, ღრმად ჩარგული წყენა, შურისძიება, სამეგიეროს გადახდის სურვილი, ზიზღი და რისხვა ერთად აღებული ახდენენ რამოდენიმე საქმეს. პირველი ის, რომ ადამიანები ხვდებიან წარსულის ტყვეობაში. აი ფასი უპატიებელი გულისა. საკუთარი წარსულის ტყვეობა. სანამ ადამიანი არ აპატიებს, სანამ არ დატოვებს წარსულს, წარსულში, სანამ იგი შეეცდება დააკმაყოფილოს შურისძიების წყურვილი, იგი შებოჭილი იქნება წარსულის ბორკილებით. წასული დღეების ბორკილებით, იგი თავად კვებავს წარსულის ტკივილს, რომელიც არა უბრალოდ ცოცხლობს, არამედ კვებავს მას, რომელიც უფრო და უფრო იზრდება და იზრდება. ყველაფერს ამას რომ შევხედოთ სხვა კუთხიდან, თუ შენ ვერ პატიობ იმას, რაც იყო წარსულში და გაამიზეზებ შეუხორცებელ ჭრილობას და არ მისცემ მას შეხორცების საშუალებას, არამედ პირიქით გაამიზეზებ კიდევ უფრო მეტ ტკივილამდე, სადაც შენ კიდევ უფრო უარესად იგრძნობ თავს, ვიდრე იმ წარსულში, როდესაც ეს ყველაფერი მოხდა. შენ ირჩევ სიყვარულს სიძულვილისადმი და ეს სიძულვილი მართავს ყველაფრით. ასეთ უპატიებლობას მივყავართ წყენებთან. იგი გადაიქცევა ინფექციად, ავთვისებიან სიმსივნედ, რომელიც დაუძლურებს, იწვევს დამახინჯებულ მოგონებებს, რომლებსაც თავის მხრივ მივყავართ ცხოვრებაზე დამახინჯებულ შეხედულებებთან. რისხვა კონტროლის ქვეშიდან გამოდის, ემოციების საზღვრებს სცილდება. ადამიანი ცხოვრობს შურისძიებაზე ფიქრებით და ყოველი საუბარი ხდება ფორუმი იმისა, რომელიც ტალახების როლის შეჯიბრებას ემსგავსება, თუ ვინ რამდენად უფრო ძლიერ წყენას მიაყენებს ერთმანეთს. ამასთან ნებისმიერი შეხვედრა გახდება დამცირების, შეურაცხყოფის და გახსნილი ტყუილის მიყენების საშუალება. მეორე მხრივ მიტევება ათავისუფლებს ადამიანს უბედურების ორმხრივი ქსელიდან. პატიება იძლევა თავისუფლებას, დატკბე ურთიერთობებით და იცხოვრო გულის სიმშვიდეში. პატიება თავისუფლების მომტანი რეალობაა. ღმერთის სიტყვა დიდად აფასებს პატიებას ბევრი მიზეზის გამო, ხოლო ყველაზე მთავარი მიზეზია, პატიება ადიდებს ღმერთის სახელს და ამას მე კვლავ დავობრუნდები. მაგრამ რამდენადაც მე ვიცი, ბიბლიაში არის სულ მცირე პატიების 75 აღწერა. მუღელავთ, მე არ ვაპირებ ყველა 75-ის ჩამოთვლას. წმინდა წერილში არსებობს მინიმუმ 75 ლიტერატურული ბრუნვა, ანუ შედარება, რომელიც აღწერს პატიებას. აი სულ რამოდენიმე მათგანი. აპატიო ნიშნავს გადაატრიალო გასაღები, გააღო დილეგის კარები და გამოუშვა ტუსაღი. აპატიო ნიშნავს ვალის ხელწერილში დიდი ასოებით დაწერო: არ ევალება. აპატიო ნიშნავს მოსამართლის ჩაქუჩის დარტყმით განაცხადო: უდანაშაულოა. აპატიო ნიშნავს გამოუშვა ის არი მშვილდიდან და მაღლა და შორს, რომ ვერავინ ვერ შეძლოს მისი მოძებნა და დაბრუნება. აპატიო ნიშნავს გაიტანო ნაგავი და გადააგდო იგი, დატოვო რა სახლის სუფთა და ნათელი. და კიდევ რამოდენიმე ბიბლიური გამოხატვა. აპატიო ნიშნავს უბოძო სრული ამნისტია მსჯავრ დადებულ დამნაშავეს. აპატიო ნიშნავს ჩამორეცხო მელანი, რომელმაც აგურის კედელი დასვარა და ხელახლა შეათეთრო იგი. აპატიო ნიშნავს დამსხვრიო თიხის ჭურჭელი ისე, რომ მეტი ვეღარ შეაკოწიწო იგი. აი ბიბლიური მეტად ნათელი სახეები პატიებისა. პატიება არაჩვეულებრივი, ფასდაუდებელი, განმათავისუფლებელი, მოსიყვარულე ურთიერთობა და ქმედებაა. პატიებას აქვს აზრი. პატიება ეს ჯანმრთელობაა. იგი სიკეთის მომტანია. იგი გონივრულობაა. იგი ათავისუფლებს. მოაქვს მშვიდობა, იგი ბადებს სიყვარულს. აი რატომა იგავთა წიგნში 19:11 მუხლში ნათქვამი: ადამიანის ჭკუა სულ გრძელს ხდის მას და მისი ღირსებაა დანაშაულის მიტევება.
ერთმა ოდესღაც პატიების მეტად საინტერესო აღწერილობა მოგვცა. მხოლოდ გამბედავს შეუძლია პატიება, ეს არის ყველაზე სუფთა და გულისხმიერი ადამიანური სათნოება. მხდალსაც კი შეუძლია კეთილი საქმების ჩადენა და სიკეთის გამოვლინება. მხდალსაც შეუძლია ბრძოლა და გამარჯვება, მაგრამ ლაჩარი ადამიანი ვერასოდეს ვერ პატიობს. ეს მას არ ახასიათებს. ეს მას არ აქვს გულში ჩადებული. პატიების ძალა მოდის სულის სიძლიერისა და სიდიადისაგან. აღიარებს რა თავის თავმდაბლობასა და უხიფათობას, რომელსაც ძალუც ამაღლდეს ყველა პატარა ცდუნებაზე და უარყოს ბედნიერების მოპარვის უნაყოფო მცდელობები. ციტატის დასასრული. არც ისე ცუდი ადამიანური სიბრძნეა. ამ ფილოსოფიურ ხედვაში სიმართლის მარცვალიც არის, მაგრამ ჩვენს განხილვაში ვალდებულები ვართ უფრო ღრმად შევდობოთ. შესანიშნავია, რომ ვიღაც ამ დედამიწაზე აღიარებს, რომ პატიება კეთილშობილური სათნოებაა. პატიება ამ სამყაროში შეიძლება აღმოჩნდეს მხოლოდ ძალიან ვიწრო ადამიანთა წრეში. ეს ძალიან იშვიათი მოვლენაა. იგი შეიძლება გახდეს იმდენად გაბედული მოქმედება, რომ მისი გამოვლენა შეუძლიათ მხოლოდ ნამდვილ ემოციურ გმირებს. აი რამდენად იშვიათობას წარმოადგენს ეგ. მაგრამ მორწმუნეებს შორის ეს არ შეიძლება რომ იშვიათობა იყოს. ქრისტიანისთვის ეს გახლავთ ყველაზე ნორმალური მოქმედება, რამე თუ ამის გარეშე ვერ იქნები ცოდვილებთან ურთიერთობაში, რაც ასე დამახასიათებელია ოჯახის და ეკლესიის ცხოვრებაში. ამიტომ მოდით განვიხილოთ ზოგიერთი დამაჯერებელი, ბიბლიური, ღვთისმეტყველური მიზეზები იმისა, თუ რატომ აუცილებელი პატიება. თუნდაც იმისათვის, რომ პატიება სულიერი კეთილშობილებაა და იმიტომაც, რომ ეს ჩვენ თავად ღმერთმა აღგვითქვა. ამიტომ დღეს მე თქვენ გთავაზობთ განვიხილოთ ზოგიერთი ამ მიზეზებისაგან, დანარჩენს შემდეგ კვირა დღეს გავაგრძელებთ და თუ არ გამოგვივიდა ჩატევა ორ შეხვედრაში, მესამედ უკვე აღდგომის მერე დაუბრუნდებით ამ საკითხს. მოდით დავიწყოთ თავიდან. მორწმუნეს მოეთხოვება პატიება, რადგან პატიება გახლავთ ყველაზე ღვთის მიმსგავსებული ქმედება, რომელიც კი შეიძლება ჩაიდინოს ქრისტიანმა. არ არსებობს ამაზე უფრო მეტი ღვთისმიერი მოქმედება, ვიდრე პატიება. ჩვენ არასოდეს იმაზე უფრო მეტად არ ვემსგავსებით ღმერთს, ვიდრე მაშინ, როცა ვპატიობთ. რას ვგულისხმობთ პატიების ქვეშ? პატიება ეს არის ზეპირად განცხადებული პირადი დაპირება, დაუმსახურებელი სიყვარულის დამოწმება, რომელიც ამბობს: დიახ, ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო, მაგრამ მე არ მაქვს ბრაზი, ზიზღი, შურის ძიების სურვილი, სიმწარე, მისწრაფება სამაგიეროს გადახდისაკენ. რატომ? იმიტომ, რომ არ არის ბრალი, არ არის გაკეცხვა, დაგმობა. აი რა არის პატიება. ეს თვისება დამახასიათებელია ღმერთისთვის. იგია ღმერთი მიმტევებელი. ცხადია, რომ უამრავი დროის დათმობა შეიძლება ღმერთის ამ კონკრეტულ ატრიბუტზე, მის მიტევებაზე საუბრის შესახებ. მაგრამ ეხლა ნება მომეცით მოვიყვანო რამოდენიმე ადგილი წმიდა წერილიდან, სადაც ამაზეა საუბარი. წიგნი გამოსვლის 34 თავში ღმერთი ეცხადება მოსეს: მეხუთე მუხლში უფალი ჩამოდის ღრუბელში, მეექვსე მუხლში უფალმა გაიარა მის წინაშე და წარმოთქვა: უფალი, უფალი ღმერთი, შემბრალე და მოწყალე, სულგრძელი და დიდად მოწყალე და ჭეშმარიტი. აქ ნაჩვენებია ღმერთის ზოგიერთი თვისებები: კაცთმოყვარეობა, წყალობა, სულგრძელობა, მოწყალება და ჭეშმარიტება. იგი ინახავს წყალობას ათასეულებისათვის, შეუნდობს ბრალს და დანაშაულს და ცოდვას. როცა ღმერთი ეცხადება მოსეს, იგი თავად განსაზღვრავს თავის თავს როგორც ღმერთი, რომელიც ნებისმიერ საქციელს პატიობს, ბრალს, დანაშაულს, ცოდვას. 31 ფსალმუნი იწყება სიტყვებით: ნეტარია, ვისაც ეპატია დანაშაული, ვისი ცოდვებიც დაიფარა, ნეტარია კაცი, ვისაც უფალი ცოდვას არ ჩაუთვლის. ეს ისეთი მადლია. ღმერთი პატიობს და არბრაზობს ჩვენზე ცოდვებისათვის. 84 ფსალმუნშიც მეფსალმუნე ასე იწყებს: ისურვე უფალო ქვეყანა შენი, დააბრუნე ტყვე იაკობისა, აპატიე დანაშაული შენს ხალხს, დაფარე ყველა მისი ცოდვა, აგვარიდე მთელი შენი გულის წყრომა, დააცხრე შენი მრისხანება, მოგვაქციე ღმერთო, ჩვენო მხსნელო და გააუქმე ჩვენი გაჯავრება ჩვენზე. და ასე შემდეგ ფსალმუნებში ეს გრძელდება და გრძელდება. არის სხვა ადგილებიც, მე უბრალოდ მომყავს მაგალითები. 129 ფსალმუნში მსგავსი მოწმობა ღმერთის პატიებისა: სიღრმეებიდან მოგიხმობ შენ უფალო, უფალო ისმინე ჩემი ხმა, მზად იყვნენ შენი ყურები ჩემი ვედრების ხმის მოსასმენად. თუ ცოდვებს შემოგვინახავ უფალო, ვინ დაგიდგება, მაგრამ შენს მიერ არის შენდობა, რათა გეკრძალონ.
შესაძლებელია, რომ ღმერთის პატიების საუკეთესო მაგალითი მოთავსებულია ესაია წინასწარმეტყველის წიგნის პირველ თავში. ეს შესანიშნავი დამოწმება მე-18 მუხლშია. მოდით და ვიკამათოთ, ამბობს უფალი. ყირმიზივით რომ იყოს თქვენი ცოდვები, თოვლივით გასპეტაკდება და ჭიაფერივით წითელიც რომ იყოს, მატყლივით გადაიქცევა. აი ღმერთის პატიება, მიუხედავად ძალიან მძიმე ცოდვებისა. თუ წაიკითხავთ მთელ თავს, დაინახავთ, რომ ესაია მეტად მაღალ მხატვრულად აღწერს სურათს, თუ რამდენად დაავადებული და რამდენ მძიმედ ცოდვილი იყო ისრაელი ღმერთის წინაშე მაშინ, როდესაც ღმერთი მზად იყო მისთვის ეპატიებინა. ესაიას 53 თავის 25 მუხლში ვკითხულობთ: მე ვარ ის, რომელიც რეცხავს შენს დანაშაულობებს ჩემი გულისათვის და შენს ცოდვებს არ გავიხსენებ. აი ეს მესმის, ასუფთავებს მათ წიგნიდანაც და მეხსიერებიდანაც. მოუსმინეთ ესაიას 55 თავის 6 მუხლს. ეძიეთ უფალი, სანამ შეიძლება მისი პოვნა. მოუწოდეთ მას, სანამ ახლოა იგი. დატოვებს ბოროტეული თავის გზას და უსამართლო კაცი თავის რახვებს. დაუბრუნდება უფალს და ის შეიწყალებს მას და ჩვენს ღმერთს, რადგან ის მრავლის მიმტევებელია. ასე ამბობს უფალი. ეს დარიგება, რომელსაც ღმერთი აძლევდა თავიანთ წინასწარ მეტყველებს, როცა ისინი წარმოთქვამდნენ მსჯავრს, მაგრამ ამავე დროს აცხადებდნენ, რომ ღმერთი მზადა აპატიოს. იერემიას 33 თავის 8 მუხლი: და განვწმედ მათ ყველა მათი ურჯულოებისაგან, რომლითაც მათ შესწოდეს ჩემს მიმართ, და მიუტევებ მათ დანაშაულს, რომლითაც მათ შესწოდეს ჩემს მიმართ და რომლითაც განმინდგნენ მე. და იქნება ჩვენთვის სასიხარულოდ, საქებრად და სადიდებლად ქვეყნის ყველა ხალხის წინაშე, რომლებიც მოისმენენ ყველა ამ სიკეთეზე, რომელსაც მე ვიქმდა, შეშინდებიან და შეძრწუნდებიან ყველა სიკეთისა და მშვიდობის გამო, რომელსაც მე მივუზღავ მას. აი ღმერთის გული, ახალი აღთქმა, რომელიც ორი თავით ადრე, უფრო ზუსტად კი 31 თავში ზეიმობს ღმერთის პატიებას მსგავსი სიტყვებით. რადგან ეს არის აღთქმა, ეს გახლავთ 33 მუხლი, რომელსაც დაუდებ ისრაელის სახლს იმ დღეების შემდეგ, სიტყვა უფლისა. მივცემ მათ ჩემს რჯულს და მათ გულებზე დავწერ ამას, და მეგეყოლები მათ ღმერთად და ისინი მეყოლებიან მე ერად, და აღარ ასწავლის მეტად თითოეული თავის მოყვას და თითოეული თავის ძმას. ასე შეიცანით უფალი, რადგან პატარიდან დიდამდე ყველას გეცოდინები მე, სიტყვა უფლისა. რადგან ვაპატიებ მათ ურჯულოებას და მათ ცოდვებს აღარ გავეხსენებ მეტად. ასე თქვა უფალმა, რომელიც მზეს იძლევა დღის გასანათებლად, უბრძანებს მთვარეს და ვარსკვლავებს ღამე გაანათონ, რომელიც ისე აღლვებს ზღვას, რომ შფოთავენ მისი ტალღები, უფალი ცაბაოთია მისი სახელი. ღმერთი წესრიგისა და მოწყობილობისა, ღმერთი სამყაროს მართველი, ისევ ის მიმტევებელი ღმერთი. მაშინ, როცა ვუბრუნდებით ახალ აღთქმას, ღმერთის პატიება კარგად ჩანს იესო ქრისტეს, ჩვენი უფლის მსხვერპლზე. ქრისტეს ცნება მდგომარეობს იმაში, რომ ღმერთი პატიობს ცოდვებს, და ზუსტად ჯვარზე გამოისყიდა იესომ ჩვენთვის ეს პატიება, და ახალი აღთქმის ყველა მომდევნო წიგნები ატარებენ ამ ხარებას პატიების შესახებ, რომელიც ნაკადაგებია საქმე მოციქულთა წიგნში, დახვეწილია წერილებში და ბოლომდეა მიყვანილი გამოცხადების წიგნში. უდიდესი ღირსშესანიშნავი მოწმობა ღმერთის პატიებისა ხვდება ლუკას სახარების 15 თავში. ჩვენთვის მეტად ცნობილი თავია, რამეთუ სულ ახლახან მოვჩით ამის შესწავლას. ეს არის დაკარგული შვილის დაბრუნება. ეს არის უძღები შვილის ამბავი, რომელიც საკმაოდ დიდად სწოდავს ღმერთის წინაშე, მაგრამ ბრუნდება რა უკან, პირდაპირ ეფლობა სიყვარულსა და სრულ პატიებაში. ეს გვიხატავს ღმერთის პატიების ბარაქიანი ხელგაშლილობის სურათს. ეს გაუბედურებული ცოდვილი ახალგაზრდა კაცი ბრუნდება სახლში. მას არაფრის გაკეთება არ შეუძლია, რათა გადაიხადოს ვალი, რომ მიაღწიოს აღდგენასა და შერიგებას, მაგრამ იგი ბრუნდება და ითხოვს მოწყალებას და ღებულობს ყველაფერს. ღებულობს ტანსაცმელს, ბეჭედს ხელზე, სანდლებს ფეხებზე და შვილის უფლებებს. აი ღმერთის ბუნება. ამას ჩვენ ხედავთ ჩვენს უფალში, როცა ჯვარზე გაკროლი სიკვდილის წინიგი წარმოთქვამს შემდეგ სიტყვებს: მამაო, მიუტევე ამათ, რადგან არიციან რას აკეთებენ. ლუკა 23 თავი მუხლი 34. და იმავე დღეს ერთ-ერთი მათგანი, რომელიც დასცინოდა და ლანძღავდა მას, ავაზაკი, მის გვერდით ჯვარზე გაკრული ნაპატიები იქნა. მეორე ნაპატიები იყო რომაელი ასის თავი, რომელიც ჯვარც მას თვალყურს ადევნებდა. პატიებამ სულა განაგრძო და მოგვიანებით საქმე მოციქულთაში ჩვენ ვკითხულობთ ზოგიერთ ღვთის მსახურებზე, ადრემ ტრულად განწყობილებს მის მიმართ, მაგრამ მათი ცოდვებიც ნაპატიები იქნა და ისინიც შეუერთნენ მათ სასუფეველში.
პატიება ეს ნამდვილად დამახასიათებელია ღმერთისთვის. Арт ert sva garemoebashi adamiani ise aremsgavseba ghmerts vidre mashin rotsa patiobs es aris moçodeba ghmertis msgavsobisa pavle mocikuli tavis tserulshi efeselta mimart shesanishnav meotkhe tavshi chven tvis tsnobil 32 mukhshi ambobs იყავით კეთილნი ერთი მეორის მიმართ, თანაუგრძნეთ და მიუტევეთ ერთმანეთს, როგორც ქრისტეში მოგიტევათ თქვენ ღმერთმა. და კიდევ აპატიეთ რამე თუ ღმერთი პატიობს. ხოლო თქვენ უნდა, მეხუთე თავის პირველი მუხლი, მიბაძოთ ღმერთს. ნება მომეცით კიდევ ერთხელ გავიმეორო. განაგრძეთ მიუტევოთ ერთმანეთს, ისევე როგორც ღმერთმა მოგვიტევა ქრისტეში. მიბაძეთ ღმერთს, როგორც მისი მოყვარული შვილები, ისევე როგორც ქრისტემ გვითხრა მათეს, მეხუთე თავის 42 და 45 მუხლები. იყავით როგორც თქვენი ზეციერი მამა, მიუტევეთ, ანუ გიყვარდეთ თქვენი მტრები, დალოცეთ თქვენი მაწყევრები, სიკეთე უყავით თქვენს მოძულებს და ილოცეთ მათთვის, ვინც თქვენ გავიწროებთ და გდევნით, რათა იყოთ თქვენი ზეციერი მამის ძენი, ვისაც თავისი მზე ამოყავს ბოროტთა და კეთილთა თავზე და წვიმას უგზავნის მართლებსა და უსამართლოებს. რამე თუ აპატიებრა, შენ გამოავლენ ღმერთის წყალობის მსგავს წყალობას. კოლოსელთა მესამე თავის 13 მუხლი იგივეს იმეორებს. შეიწყნარეთ ერთი მეორე და მიუტევეთ ერთმანეთს. თუ ვინმესთან რაიმე სადავო აქვს ვინმეს, როგორც ქრისტემ მოგიტევათ, ასევე თქვენც. უნდა აღვნიშნო, რომ ორივე წერილი კოლოსელთა მიმართ და ფილიპელთა მიმართ პავლემ დაწერა სატუსაღოდან, სადაც იგი უსამართლობისა და სისასტიკის მიზეზით მოხვდა. მაგრამ იგი პრაქტიკაში ანხორციელებდა იმ კეთილგონიერებას, რისკენაც მოუწოდებდა მორწმუნეებსაც. ამგვარად პირველი მიზეზი თუ რატომ ღირს მიტევება მდგომარეობს იმაში, რომ ვაპატიებთ რა ჩვენ ვემსგავსებით ღმერთს, ისე როგორც არასოდეს. ამ მომენტს ოდნავ მოგვიანებით კვლავ დავუბრუნდებით, როცა დავინახავთ თუ რამდენად უაზრობაა მიიღო უსაზღრო თანამიმდევრული პატიება ღმერთისაგან და ამავე დროს თავად არა პატიო სხვა ადამიანებს. მინდა მოვიყვანო პატიების მეორე მიზეზიც. ესე იგი, პირველი, პატიობთ რა ჩვენ ხვდებით მეტად მსგავსები ღმერთისა. მეორე, მეექვსე ცნება კრძალავს კაცის კვლას. მეექვსე ცნება ამბობს არა კლა. მართალია? ამას ლაპარაკია გამოსვლა მეოცე თავში. ნიშნავს კი ეს მხოლოდ არა კლას თუ რაღაცას კიდევ უფრო მეტს, ვიდრე არ მოკლა. მოდით კვლავ მივუბრუნდეთ მთის ქადაგებას, მათე სახარება მეხუთე თავი. გთხოვთ შეხედოთ ორ მუხლს, 21-ს და 22-ს. მათე სახარება მეხუთე თავის 21 და 22 მუხლი. უფალი ქადაგების ამ ნაწილში იძლევა იუდაიზმში მიღებულ მისი ცნებების შეზღუდულ ზედაპირული გარჩევის კრიტიკას. ამის შესახებ იგი ასე ამბობს: თქვენ ხსმენიათ უთქვამთ ძველებისთვის. სხვა სიტყვებით, ეს ცნებები თქვენ გასწავლეს წარსულში ძველმა რაბინებმა და მწიგნობრებმა. თქვენ ხსმენიათ, რას ამბობდნენ ისინი. იგივე მეორდება 27 მუხლში. ხსმენიათ, რომ თქმულა არ იმრუშოთ. მუხლი 31. ასევე ნათქვამია, ვინც თავის ცოლს გაუშვებს. მუხლი 33. კიდევ ხსმენიათ, რომ უთქვამთ ძველებისთვის, არ დაიფიცოთ ტყუილად. მუხლი 38. თქვენ ხსმენიათ, რომ თქმულა თვალი თვალისა წილ და კბილი კბილისა წილ. მუხლი 43. თქვენ ხსმენიათ, რომ თქმულა შეიყვარე მოყვასი შენი და შეიძულე მტერი შენი. თქვენ ყველაფერი ეს ხსმენიათ, თქვენ ესე გასწავლეს. ამ შემთხვევაში თქვენ ხსმენიათ, რა უთქვამთ ძველებისთვის. მუხლი 21. არა კლა, ვინც მოკლავს სასჯელის თანამდები იქნება. მაშასადამე იუდაველები უკვე დიდი ხანია ძალიან კარგად იყვნენ ჩახედულნი ამ საკითხში და სერიოზულად უყურებდნენ მკვლელობის საკითხს. იმ გამონაკლისით, თუ კი მკვლელობის მსხვერპლი ხდებოდა წინასწარმეტყველი, სამწუხაროდ ისინი სიხარულით კლავდნენ წინასწარმეტყველებს. მიუხედავად ამისა, მათ კარგად ესმოდათ იმ დანაშაულების გავრცელება, რაც ღმერთს შეურაცხყოფდა და ერთ-ერთი ასეთი დანაშაული იყო მკვლელობა. მათ შეეძლოთ ემტკიცათ, რომ თუ ვინმე მკვლელობა ჩაიდენდა, შჯავრის წინაშე წარსდგებოდა. ძველი აღთქმა მკვლელობისთვის სიკვდილით სჯიდა. აი რა ხსმენიათ თქვენ, აი რა ხსმენიათ თქვენ. მოდით გავაგრძელოთ, რამე თუ ეს ჯერ კიდევ არაა დასასრული. მეექვსე ცნება გულისხმობს უფრო მეტს, ვიდრე უბრალოდ მკვლელობას. მე კი გეუბნებით თქვენ, აგრძელებს ქრისტე. მუხლი 22. მე კი გეუბნებით. მუხლი 22. მუხლი 32. მე კი გეუბნებით თქვენ. მუხლი 34. მე კი გეუბნებით თქვენ. მუხლი 29. მე კი გეუბნებით თქვენ.
მუხლი 44 მე კი გეუბნებით. ყველა ჩამოთვლილ შემთხვევაში იგი იწყებს იმით, რომ მათ სმენიათ, ხოლო გარდა იმისა, რომ მათ უკვე სმენიათ, არის კიდევ ერთი რამ. მე კი გეუბნებით თქვენ, ვინც უმიზეზოდ განურისხდება თავის ძმას, სასჯელის თანამდები იქნება. ვინც თავის ძმას ეტყვის შენ არაფრად არ ვარგიხარ, ამის თარგმნა ასე შეიძლება, ექვემდებარება უმაღლეს სასჯელს, ხოლო თუ იტყვის სულელო, ცეცხლის გენის თანამდები იქნება. იესო აგრძელებს, თუ თქვენ თქვენს გულში ზიზღი გაქვთ, ღმერთის წინაშე დამნაშავენი ხართ მკვლელობაში, თუმც იგი რეალურად არ ჩაგიდენიათ. მოუსმინეთ იოანეს პირველ წერილს, მესამე თავის მეთხუთმეტე მუხლი, სადაც იოანე მოციქული მიხვდა, რომ ყოველი, ვისაც ძულს თავისი ძმა, კაცის მკვლელია. უპატიებლობა სიძულვილია. ეს არის მძულვარების გამოვლინება. იესო ნიღაბს ხდის მოჩვენებით სამართლიანობას და აშიშვლებს მომაკვდინებელი ურთიერთობების ეშვებს. ვინმეს რომ უთხრათ, როგორც ორიგინალშია სიტყვა რაკა, ეს გახლავთ ორიგინალური სიტყვის ტრანსლიტერაცია. ჩვენ დავინახავთ, რამდენად საძულველია ეს ურთიერთობა. ამ პოპულარულ ეპითეტს არ გააჩნია ზუსტი თარგმანი, ამიტომ ბიბლიაში ჩვენ ვკითხულობთ როგორც რაკა. ერთ-ერთი მიახლოებული თარგმანია სულელი, თუმცა ჩემი აზრით ეს ძალიან შერბილებული თარგმანია ამ სიტყვის მნიშვნელობისა. ეს ტერმინი უფრო მეტად დამამცირებელი, დამცინავი, შეურაცხყოფელი, საძულველი და უხეშია. ზუსტად ისევე როგორც ტერმინი უგუნური. სიტყვა უგუნური შეიძლება იგივე მნიშვნელობას ატარებდეს, რასაც უღმერთო, რადგან თქვა უგუნურმა თავის გულში, არ არის ღმერთი. ფსალმუნი 13-ის პირველი მუხლი. შეუგუნურო, ეს ფრაზა ძველ დროს წყევლის ტოლფასი იყო. და თუ შენც ექცევი ადამიანს ამდაგვარად, დამამცირებლად, შეურაცხყოფელად, შენი დანაშაული მსახურებს ცეცხლოვან გენას, შენ უნდა დაინახო ის, რომ საჭირო ადამიანს გულში აპატიო და არა მხოლოდ დამალო მკვლელობის იარაღი, უნდა შეიყვარო და მიუტევო წინააღმდეგ შემთხვევაში ცოდვაში ხარ. თუ შენ ქრისტიანი ხარ, შენი მოვალეობა აპატიო, გამოუშვო მთელი სიძულვილი, შურის ძიების გრძნობა, უნდა განთავისუფლდეს ყველანაირი დამცირების, შეურაცხყოფის, უკადრისობის, დაცინვის და სიძულვილის სკრნობებისაგან სხვა ადამიანის მიმართ. თუ ის ადამიანი ქრისტიანია, ესე იგი შენთვის ქრისტეა. როგორც შენ მას მოექცევი მაშასადამე, ესე მოექცევი ქრისტესაც. თუ ის ადამიანი ურწმუნოა, იგი მაინც ატარებს ღმერთის სახეს და ნამდვილად დათვურ სამსახურს გაუწევ შენი ურთიერთობებით ქრისტიანის და არაქრისტიანის მიმართაც ასეთი უპატიებელი სიძულვილით. და თავად შენ თვითონაც ამისგან უკეთესად არ იქნები. სასიკვდილო დასჯა განკუთვნილია არა მარტო დამნაშავე მკვლელებისათვის, არამედ მოძულეთათვისაც. შენ ხომ არ ახარ იმისი წინააღმდეგი, რომ აღიარო ღმერთის სახება შენს თავში, მაშინ რატომ ხარ იმდენად ამაყი, რომ ვერ ხედავ ღვთის სახეს სხვა ადამიანში? შენ არეწინააღმდეგები იმას აღიარო ის, რომ შენში ცხოვრობს ქრისტე, მაგრამ საშინელება ის, რომ ღვთის ოჯახში არ აღიარებ ქრისტეს სხვა ადამიანში. ბრაზობ სხვის ცოდვაზე, საკუთარ ცოდვაზე კი არა. ან იქნებ იმდენად ამაყი ხარ, რომ ვერ ამჩნევ საკუთარ ცოდვებს, არამედ მხოლოდ სხვებისას ხედავ? სიძულვილი ადამიანის მიმართ მიტევების უნარობა ნიშნავს გულის სიღრმეში მოკვლის წყურვილს, ხოლო ნებისმიერი პატიების უნარობა ეგოისტურია. აუცილებელია გულში არსებული ეგოიზმის გარკვევა. ეს იმდენად სერიოზული საკითხია, რომ შეიძლება ითქვას, რომ მიუტევებელ ცოდვას შეუძლია ადამიანი პირდაპირი გზით გაუშვას ჯოჯოხეთში. არც ერთი წყენა, რამდენადაც სერიოზული არ უნდა იყოს იგი, არც ერთი შენს მიმართ მოყენებული წყენა არ ღირს სიძულვილად და მიუტევებლობად. ხანდახან ადამიანებს ამასთან დაკავშირებით კამათის სურვილი უჩნდებათ. მაშ პატიება აუცილებელია, თუნდაც ამას არ ითხოვდნენ. დიახ, ატიება წამიერად აუცილებელია იმავე მომენტში, მთლიანად და სრულყოფილად. მოხვება კი ამას შერიგება და როგორ აეწყობა ურთიერთობები მომავალში, ეს უკვე იმ მეორე ადამიანზეა დამოკიდებული, თუ კი ისურვებს იგი ურთიერთობებს და როგორს. მაგრამ რაც შეეხება პატიებას, იგი უნდა იყოს მომენტალური. მინდა შემოგთავაზოთ მესამე მიზეზი იმისა, თუ რატომ არის აუცილებელი პატიება. იმ ადამიანმა, რომელმაც თქვენ წენა მოგაყენათ, კიდევ უფრო მეტად გაანაწყენა თავად ღმერთი. ვინ შენ გაწყენინა, უფრო მეტად აწყენინა ღმერთს. დაუსვი კითხვა შენს თავს. მე ძალიან ვარ განაწყენებული. იმან ისე მაწყენინა, ისე მომექცა, რომ უბრალოდ ადგილს ვერ ვპოულო. იქნებ დედამ ან მამამ მიმატოვეს, იქნებ ყოფილმა მეუღლემ მომაყენა საშინელი ჭრილობა, რომელმაც ძალიან მატკინა გული, რომ ამის გახსენება ეხლაც კი ტკივილს მაყენებს.
მისმინეთ, თუ კი ღმერთი ამ ცოდვით უფრო მეტად იყო განაწყენებული ვიდრე თქვენ და, რომელიც შეუდარებლად თქვენზე უფრო მეტად წმინდა და თუ თავად ღმერთი პატიობს, ნუ მეტყვით იმას, რომ ამის გაკეთება თქვენ არ შეგიძლიათ. გინდათ თქვათ, რომ ადამიანის წენა ღმერთის წენაზე უფრო აღმატებულია? ამის თქმა გნებავთ? ო, მე კი ვიცი, რომ ღმერთ შეუძლია პატიება, მე კი არა. თუ მართლა, შენ რა უფრო აღმატებული სასამართლო ხარ, თუ კიდევ უფრო წმინდა? რასაკვირველია, არა. თუ ღმერთი, რომელიც ყველაზე წმინდა, პატიობს ყველაზე საშინელ ცოდვასაც კი, ნუ თუ შენ ნაკლება წმინდას, არ შეგიძლია უმნიშვნელო წენის პატიება? ნებისმიერი ცოდვა პირველ რიგში ღმერთის წინააღმდეგაა მიმართული. შევხედოთ 50 ფსალმუნს. ეს ფსალმუნი დაწერილია დავითის მიერ ბერშებასთან შეცოდების შედეგად. მან ჩაიდინა მრუშობა და მკვლელობა და ეხლა იგი მოტეხილი იყო ამ ცოდვის შეგრძნების გამო. იგი ნაწილებად იხლიჩებოდა ბრალდების გამო. 31 ფსალმუნიც იმავე სერიას ეკუთვნის. იგი ამბობს, რომ ფიზიკურ ტკივილებს განიცდის, მისი სხეული დაასუსტდა. აი რას აკეთებენ ცოდვა და დანაშაული. ისინი მოქმედებენ ფიზიოლოგიაზე, ორგანიზმიდან გამოწოვენ ყველაფერს. ზემოქმედება ხდება სითხეებზე, რომლებიც ჩვენს ორგანიზმშია, სისხლის მიმოქცევის სისტემაზე, ნერწყვის გამოყოფის სისტემაზე. და აი მან დაინახა თავისი ცოდვა ბერშებასთან, მისი ქმრის ურის წინააღმდეგ, ცოდვა საკუთარი ოჯახის წინააღმდეგ, საკუთარი შვილებისა და ერის წინააღმდეგ. მაგრამ იგი იყურება უფრო შორს და ამბობს, შენ მხოლოდ შენ შეგცოდე, მუხლი მეექვსე. ნებისმიერი ცოდვა განხილული უნდა იქნას როგორც დანაშაული ღმერთის წინააღმდეგ, წმინდა ღმერთის წინააღმდეგ. შენ მხოლოდ შენ შეგცოდე და ბოროტება ჩავიდინე შენს თვალში. ნებისმიერი ცოდვა ღმერთის წინააღმდეგაა ჩადენილი. ის ფაქტი, რომ იგი აგრეთვე შენს ან ჩემს წინააღმდეგ გადაცაა, მეორე ხარისხოვანია. ეს არაა ძირითადი, არა უმთავრესი, არაა საჭირო ამის აღქმა შენს თავზე. არ მისცე ამას შენი ცხოვრების დანგრევის უფლება, არ მისცე უფლება დაჭრას ეკლესია. ეს ხომ სასაცილოა. თუ ღმერთი უსასრულოდ წმინდა პატიობს უმძიმეს ცოდვას მის წინააღმდეგ ჩადენილს, მაშ რატომ ჩვენ, რომლებიც არავართ წმინდანები, ვერ ვპატიობთ უმცირეს დანაშაულსაც კი ჩვენს წინააღმდეგ ჩადენილს? ჩვენ, რომლებსაც თვითონ გვესაჭიროება სხვისი და ღმერთის პატიება, გვენანება პატიება სხვისთვის, რომელსაც ასე ძლიერ ვსაჭიროებთ. მაშას ადამე მიტევება საჭიროა და ჩვენ ვპატიობთ, რადგან ღმერთი კრძალავს სიბრაზეს, სიძულვილს და შურისძიებას. ჩვენ ვპატიობთ, რადგან იგი ყველაზე წმინდა და ყველაზე მეტად შეურაცხყოფილი. ჩვენ გვპატიობს. ვპატიობთ, რადგან არანაირ სხვა მდგომარეობაში არ ვიქნებით ასე მიმსგავსებულები ღმერთს. და თუ თქვენს თავს ეძახით ქრისტიანს და ღმერთის შვილები ხართ, მაშინ უნდა გესმოდეთ, რამდენად საჭიროა ღმერთის მსგავსების გამოვლენა. მინდა დავასახელო კიდევ ერთი მიზეზი, რომელიც დაკავშირებულია ამასთან, რაზეც ეხლა ვსაუბრობთ. ცხადია, რომ ისინი, ვისაც მიეტევა უფრო მძიმე ცოდვები, უნდა პატიობდნენ უფრო მცირე ცოდვებს. ანუ ვისაც უფრო მეტი პატიება მიეცა, სურვილი უნდა ჰქონდეს ნაკლები ცოდვის მიტევებისა. ამით რისი თქმა მინდა, შეხედეთ, რაც თქვენ გეპატიათ, რაც ღმერთმა უკვე მოგიტევათ თქვენ. ყველა ცოდვა და დანაშაული, ყველანაირი უკანონობა ამ დედამიწაზე გაჩენის დღიდან და ვიდრე იმ დღემდე, როცა დატოვებთ ამ სამყაროს, იხსენიებით, რა მის შვილებად თქვენ მიიღებთ პატიებას საბოლოოს, მთლიანს, სრულ ყოფილს, ყველაფრის ჩადენისთვის, წარსულში, აწყოში, მომავალში. ამ პატიების გრანდიოზულობა პირდაპირ გვანცვიფრებს. გადავხედოთ მათეს 18 თავს, რომლის ილუსტრაციასაც მივყავართ შემდეგ მიზესთან. თუ ღმერთი გვპატიობს უმრავლეს, როგორ არ შეგვიძლია ვაპატიოთ უმცირესი? დაუვიწყარი ამბავი მათეს სახარების 18 თავში. პეტრე ცდილობს გაარკვიოს, თუ როგორაა საჭირო პატიება, რამე თუ იგი მორწმუნეთა შორის მუდმივ შეხლა-შემოხლაში ცხოვრობს. მას ესმის, თუ რაოდენ ადვილი ადამიანის წენინება. ისინი ისედაც კამათობდნენ და აღიზიანებდნენ ერთმანეთს ყოველ დღე. ისინი ხომ ერთად იყვნენ მთელი დღის განმავლობაში. კურთხევის იქ არაფერი ეტყობოდა. ყველანი ისინი რწმენაში ძალიან სუსტები იყვნენ და ოცნებობდნენ. მხოლოდ ცათასასუფეველში იესოს მარჯვნივ დამსხდარი იყვნენ. ასე რომ იქ არასახომარო კამათები მიმდინარეობდა. და აი პეტრე მივიდა იესოსთან. ესეთია ცხოვრება. უფალო, რამდენჯერ უნდა მივუტევო ჩემს ძმას, ჩემს წინააღმდეგ, რომ შესწოდოს? 7 ჯერ?
პეტრე გუნებაში უკვე მხარზე ხელს ითათუნებს და თავისთავად აკეთებს. როგორ რაბინები ამბობდნენ, რომ სამჯერ სავსებით საკმარისია. პატიობ ერთხელ, მეორედ, მესამედ და შემდეგ უკვე არანაირი პატიება. პეტრეს სურს გაუსწროს რავინებს და აორმაგებს პატიების რაოდენობას, უმატებს კიდევ ერთს. უფალო, იქნებ შვიდჯერ მივუტევოთ. იგი უკვე ფიქრობს თავისთვის, რომ ამისათვის უიჭველად ქებას დაიმსახურებს. იესო ეუბნება მას. მე არ გეუბნები შვიდჯერ მეთქი, არამედ 70 გზის შვიდჯერ. მარტივად აიღო მისი ციფრი და გამრავლა უსასრულობაზე. სხვა სახარებაში ნათქვამია შვიდჯერ დღეში, ანუ მარტივად ნუ შეაჩერებ პატიებას. ეს უსასრულოდ მეორდება. რამდენჯერაც გაწყენინეს, იმდენჯერ აპატიე. ღმერთი განა ასე არ გვპატიობს. მე ვიტყოდი, რომ ღმერთი გვპატიობს 70 ჯერ 7 ჯერ დღეში, ყოველ დღე, ყოველ კვირა, ყოველ თვე, მთელი ჩემი სიცოცხლე, მთელი შენი სიცოცხლე. მაშინ იესო გვიამბობს ამბავს, რომელიც ნათლად ხსნის ამ ჭეშმარიტების არს. ამიტომ გავცათ ასასუფეველი მეფე კაც, რომელმაც მოისურვა თავისი მონებისათვის ანგარიშის გასწორება. იგულისხმება მეფე, რომელმაც გარკვეული ვალდებულებები დააკისრა თავის წარგზავნილებს, მაღალი რანგის მონებს, მსახურებს, რომელთა მოვალეობაში შედიოდა ხარკის და მოგების აკრეფა მეფესათვის. და აი მან შემოიკრიბა ეს მონები, რომლებისგანაც პასუხის მიღება ისურვა. როცა დაიწყო ანგარიში, წარუდგინეს მას ერთი, რომელსაც 10,000 ტალანტი ემართა მისი. ეს გახლავთ წარმოუდგენლად დიდი თანხა. ვიღაცამ დაიანგარიშა და ეს თანხა მიახლოებით ისრაელის სახელმწიფოს შინაგანი პროდუქციის მთლიანი თანხის ტოლია. უბრალოდ წარმოუდგენელი რაოდენობის ფულია. და აი ეს საცოდავი წარდგა მეფის წინაშე და ანგარიში უნდა ჩააბაროს იმ უდიდესი სიმდიდრის შესახებ. რაც ნიშნავს, რომ მასზე დაკისრებული პასუხის მგებლობა მეტად სერიოზული იყო და ასეთი დიდი რაოდენობის თანხა შეიძლება დაგროვილიყო ხანგრძლივი დროის განმავლობაში. და ეხლა დადგა ანგარიშ სწორების დრო. მუხლი 25-ე გვეუბნება. არაფერი გააჩნდა, რომ გადაეხადა. რა უქენი ამ ხელაქონებას? როგორ გაფლანგე? ეს წარმოუდგენელი თანხა ქარს გაატანე? ბატონმა ბრძანა, გაეყიდათ იგი, მისი ცოლი, შვილები და ყოველივე, რაც რამ ებადა და გადაეხადა. გაკოტრების პროცედურაზე მიანიშნებს, რომლის გამოც აღარაფერი არ აღრჩება. ხოლო აღება მხოლოდ იმისა შეიძლება, რაც შეიძლება რომ მისცე, მაგრამ რისი აღება შეიძლება შენგან? მხოლოდ ოჯახის თითოეული წევრის მონის საფასური და ქონება? მე შენ ყველაფერს წაგართ, მე რისი აღება შეიძლება და ესეც დიდი წყალობა იქნება შენთვის. მაშინ მონა დაემხო პირქვე, ნათქვამი 26-ე მუხლში. სულ გრძელი იყავ ჩემს მიმართ და ყველაფერს გადაგიხდიო. საინტერესოა, შენ ეს როგორ უნდა გამოგივიდეს? ეს ხომ შეუძლებელია. მუხლი 27-ე. ბატონს შეებრალა ის მონა, გაუშვა და ვალი ზაპატია. აი ეს მესმის. შესანიშნავია, განსაცვიფრებელია. მუხლი 28-ე. ამ მონამ გამოსვლისთანავე იპოვა ერთი თავისი ამხანაგი მონა, რომელსაც მისი 100 დინარი ემართა, რაც დაახლოებით უდრიდა 3 თვის ხელფას და რაც თითქმის არაფერს არ წარმოადგენდა იმ თანხასთან შედარებით, რაც თავად მან გაფლანგა. და აი იგი ნახულობს ამხანაგს, რომელსაც ვალად მისი 100 დინარი ემართა, დაიჭირა ყელში წუდა და უთხრა: გადამიხადე, რაც გმართებსო. პირქვე დაემხო ამხანაგი მონა, შეევედრა და უთხრა: სულ გრძელი იყავ ჩემს მიმართ და გადაგიხდიო. მაგრამ მან არ ინდომა, არამედ წავიდა და ჩააგდო იგი საპყრობილეში, ვიდრე ვალს გადაუხდიდა. სავალო საპყრობილეებში ტუსაღები წლობით მუშაობდნენ კაპიკებისთვის. აი ეს გმირობა, არ მეთანხმებით? ამაზე საშინელებას ვერც მოიფიქრებ. ახლა ხან გაპატიეს უზარმაზარი თანხა. შენ კიდევ სატუსაღოში ამწყდევ ამხანაგს, რომელსაც სამთვიანი ხელფასი მართებს შენი. საზისხრობა. წარმოგიდგენიათ ეს სურათი? აი რა გამოდის, როცა არ პატიობ მოყვას. შენ იღებ გადაუხდელი მთლიანი ვალის პატიებას მოწყალე ღმერთისაგან. შემდეგ მიდიხარ და აღრჩობ შენ მოყვას. შვიდ პირტყავს აძრობ და საპყრობილეში უშვებ. პატიების ზომა, ეს ის პატიება, რომელიც უფალმა გვიბოძა. ამ ამბავში სხვა ჭეშმარიტებების ამოკრეფვაც შეიძლება, რომელსაც შემდგომში დავობრუნდებით. დღეს ეს საკმარისია. ჩვენ დავიმსახურეთ სასჯელი. პირქვე ვემხობით ღმერთის წინაშე და სრულ პატიებას ვიღებთ. შემდეგ კი მივდივართ ადამიანებთან და უმსგავსოდ, უგულოდ, მოწყალების გარეშე ვექცევით მათ, მაშინ როდესაც თავად მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ღმერთმა
ასე მოწყალეთ გაპატია შენ. Ну თუ შენ არ შეგიძლია პატიო შენს მოყვას. შენ გეპატია უდიდესი გადაუხდელი ვალი. Ну თუ შენ მოთხოვ შენ მოყვას, რომელმაც გაგანაწყენა მეტს, ვიდრე ღმერთმა შენგან მოითხოვა. შენ გაგანთავისუფლეს სჯავრისაგან. რატომ გადადიხარ შურის ძიებაზე სხვის მიმართ? ძლიერი მოწოდებაა მიტევებისაკენ. დღეისთვის საკმარისია. Мамао, მადლობელი ვარ დღეს შენი იმისათვის, რომ შევძელით ამ თემაზე გვესაუბრა. ჩვენ გვსურს, რომ გვიცნობდნენ იმ ადამიანებად, რომლებიც სურვილით, ხელგაშლილად, წყალობით, თანაგრძნობითა და სიყვარულით პატიობენ. ასეთია ჩვენი სურვილი. ჩვენ გვსურს, შენ გგავდეთ ამაში. ჩვენ გვსურს, შენი მოყვარული შვილები ვიყოთ, რომლებიც ღმერთს ბაძავენ. ჩვენ გვსურს ვიყოთ დიდსულოვანნი და მოწყალენი. როგორიც შენ ახარ ჩვენთან მიმართებაში. ჩვენ გვსურს შენი მცნებების დამჯერენი ვიყოთ, არა მარტო ზედაპირულად, არა მარტო მოქმედებებში, არამედ უფრო ღრმართ, ურთიერთობების დონეზე. გთხოვთ, რომ ჩვენი სიცოცხლე, ქორწინება, ოჯახი და ეკლესია იყოს ის ადგილი, სადაც პატიება წყალუხვმდინარესავით მოედინება. ჩვენ ვტკბებით ამ პატიების თავისუფლებითა და ძალით და იმ მადლით, რომელსაც შენ გვიბოძებ შენი ხელით მიტევებულ სულს. გთხოვთ, რომ კვლავ გაგვიძღვე ჩვენს მორჩილებაში, რათა შევიმეცნოთ სრულყოფილად ამ სიხარულის მთლიანობა. ვლოცულობთ იესო ქრისტეს სახელით. ამინ.